გამარჯობა, ეს არის HTML-ის ვიდეო გაკვეთილი, ნაწილი 2. დღეს ახსნი, რომელი ტაგები წერება ბოდიტაგში. პირველი, ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის დივიზიის ტაგი, რომელიც წერება ასე. Div. რა თქმა უნდა, როგორც ყველა ტაგი იხურება. ასე. ამათ შორის შეგვიძლია ნებისმიერ რაღაც ჩავაგდოთ, მაგალითად ტექსტი. მაგალითად. შევინახოთ. Да, შეგვიძლია გავხსნათ running chrome. Да სატესტო ტექსტი. Შემდეგ. Дивизия. На дивизиას უნდა დავარქოთ სახელი პირველ რიგში. ეს შეიძლება იყოს ID ან კლასი. ორივე ახსნი ახლა. მაგალითად, ID იწერება ესე. ID equals. იხსნება ბჭყალები, როგორც აქამდე ახსენით. Да ამაში იწერება ნებისმიერი სახელი. Не შეგიძლიათ დაარქვათ რაც კიდათ, მაგრამ უნდა იწყობოდეს აუცილებლად ციფრი, ციფრიდან ასობგერით. Მაგალითად პირველი იყოს ჰედერი. დიდი ასეთი არის აუცილებელი. ჰედერი. შემდეგ ახალი დივიზია გავხსნათ. Ეს იყოს მაგალითად კონტენტ. Და ბოლო დივიზია. Და ეს იყოს ფუტერი. Ну, კონტენტი შეგვიძლია ჩავაცვლოთ ID-ს მაგერ. Класс. А я се, класси კი ასე იქნება. Ам ვიდეო გაკვეთილში არ ახსნია რა განსხვავება, შემდეგში CSS-საც დავიწყებ ნელ-ნელა ახსნას და მე როგორ გეტყვით რა განსხვავებაა და როგორ შეიძლება სხვადასხვანაირად გამოვიყენოთ. Კარგით, დივიზია ახსენით. Могут ეს დივიზია საერთოდ უბრალოდ სიტყვებით რომ ახსნათ არის ესე ვთქვათ დანაყოფები და კარგი არის ესე ვთქვათ თვალისთვის ახსახმელად თუნდაც და საიტისთვის ასევე ანუ უფრო სწრაფად გაიხსნება ესეთი საიტი რომელიც დივიზიებით არის დაყოფილი იმიტომ რომ ინტერნეტში რომ შედიხარ და უშოთ სერვერზე ხომ იგზავნება ინფორმაცია რომ საიტი გაიხსნას და ამ დროს ბრაუზერი უფრო ადვილად იგებს სადრა წერია და უფრო სწრაფად ხსნის რა თქმა უნდა ეს რესპონსიულობისთვისაც კარგია ასე ვთქვათ შემდეგი. ახსნათ სურათის ჩასმის ტაგი, მაგალითად კონტენტში შევსოთ სურათი. ეს იწერება ასე: img src სადაც მივუთითებთ სადაც სურათი გვაქვს, მაგალითად სურათი მაქვს პირდაპირ პაპკაში ჩაგდებული. პირდაპირ აქვს gray hat. ამ სახელს დავაკოპირებ. და აქ ჩავწერ პირდაპირ. პირდაპირ შეგვიძლია ჩავწეროთ თუ დაუშვათ შექმნილი გვაქვს აქ პაპკა. folder img პატარასებით და დამას დავოკუპირებ, ჩავაგდებ და შეგვიძლია გავტესტოთ ეგეც. იგივე ტაგი გავაკეთოთ. მაგრამ ამ შემთხვევაში მივუთითოთ პაპკის ადგილმდებარეობა img slash და gray-hat.png. როგორც ვიცით, პირველი აღნიშნავს პაპკას თუ შემაგი შემდეგ მოყვება დახრილ ხაზზე და შემდეგ უკვე ფაილის დასახელება და ფორმატი რა თქმა უნდა, ეს არ დავიწყოთ. Вот их гаутестот. როგორც ხედავთ, ორივე სურათი ჩააგდო. შემდეგ შევიდეთ. Модით ახლა ახსნათ ტექსტის ფორმატები, მაგალითად სატესტო ტექსტი ჩავწეროთ პი ტაგში. რაც ნიშნავს პარაგრაფს, ჩვეულებრივ ტექსტი იწერება ამ ტაგებში. დიდი არაფერი განსხვავება არ არის, მაგრამ კარგი არის პის გამოყენება ყოველ ტექსტის დროს. შემდეგ თუ გვინდა დაუშვათ სათაური დავაწეროთ ამას ცოტა დიდი ასოებით. მაგალითად დავაწეროთ სათაური 1. მას დავაკოპირებ. და ახლა შეგვიძლია სათაურის ტაგი არის h1-დან h6-ამდე.
ეს დავხუროთ. ახლა განახებთ რა განსხვავება, რაც მე ციფრსუწერთ 6-მდე, 6-ის მერე 7 უკვე აღარ მუშაობს. Უფრო პატარა უდება. Მაგალითად, პირველი ყველაზე დიდია, ახლა განახებთ. Როგორც ხედავთ, პირველი ყველაზე დიდი სათაური, შემდეგ ნაკლები, ნაკლები და პატარა. 6 უკვე უფრო პატარა არის, რაც ჩვეულებრივად 6-ზე ბევრად პატარა, რა თქმა უნდა, ესეც უკვე პატარა არის. Და რა თქმა უნდა, ბოლდია. Ანუ სკელიასობით არის დაწერილი, რადგან სათაური. Კარგი, შემდეგ ახსნათ მაგალითად ლისტის ტაგები. Დავწეროთ ul ტაგი. Დავხუროთ ul ტაგი. Და ამათ შორის ჩავწეროთ li ტაგი, რაც ნიშნავს list. Და დავხუროთ li ტაგი ამის გვერდზე. Აქ შეგვიძლია ჩავწეროთ მაგალითად საჭმელების დასახელებები, მაგალითად ქართულად pizza. Თუ მონიშნავთ ესე და დააჭერთ Ctrl D-ს, ავტომატურად აკოპირებს პირველივე ესე ვთქვათ ხაზს, რაც მონიშნული გაქვთ, დაბლა. ან დუპლიკატს უკეთებს. შემდეგ შეგვიძლია მივუთითოთ ხინკალი. ორი. ხო, ეს შევინახოთ, ახლა განახებთ ეს რა შრება. Როგორც ხედავთ, CSS-ით ჩამოალაგა და წერტილები დაუწერა. Თუ გინდა რომ ამ წერტილების მაგია დანომროს თითოეული სიაში, შეგვიძლია ul ტაგი შევცვალოთ უბრალოდ ol ტაგით. ტაგი, დავხუროთ ol ტაგი. დავრეფრეშოთ და როგორც ხედავთ, ახლა უკვე ციფრები მივუთითა. შეგიძლიათ მონიშნოთ და ტაპს დააჭიროთ, რომ გამოწიოთ. ცოტა კარგად ასახმელად. დღეისთვის ალბათ საკმარისია. მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე.